როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება განხორციელდეს წნეხი ხელისუფლებაზე, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს, რომ უამრავი ადამიანი არ დარჩეს ხმის უფლების გარეშე. ხელისუფლების პოზიცია ჩვენ ახლა ვიცით, მაგრამ პოზიცია შეიძლება შეიცვალოს თუ კი ოპოზიცია სამოქალაქო საზოგადოება, ზოგადად საზოგადოება მას აიძულებს რაღაცის გაკეთებას, რის გაკეთებაც მას არ სურს. Pe sânem am concretica ze gadaval da satkmel nam dlod beuri, emtoro chven ukve dekembridan am procesi var chartuli da nabijnabits miuqvebit, am minda upro zalyan mokle tkva mnishnelobaze, raze ari ak saubari, emigrantebis monatsileoba archenshi ras nishnos. Garda imisa ro es aris zogadat konstitutsia, anu upleba ari adamiani mokhalake, mas aks upleba ro miigos archenobshi monatsileoba, miuxedavad imisa is sadari, emtoro is gansazvraus kveqnis momavals. Da, ხელისუფლებარი ვალდებული ეს უფლება უზრუნველყოს. Აი დაახლოებით ისეთ სიტუაცია, ესე იგი ჩვენ ყავს ამორჩეველი 3 მილიონ 500 000 3 მილიონ 900 000 ადამიანი და და მილიონი არის გასული. Დაახლოებით 700 000 800 000 ამორჩეველი. Ანუ წარმოიდგინეთ რა მხელა ნაწილი ჩვენი ქვეყნის, ანუ აქ იმაზეც არ არის ლაპარაკი, ერთიც რო იყოს მას აქვს უფლება და შენ უნდა უზრუნველყო, მაგრამ აქ არის ლაპარაკი, რომ ჩვენი ქვეყნის ბედის განსაზღვრაში არ აძლევს საშუალებას, რომ დაახლოებით მეოთხედმა მიიღოს მონაწილეობა. ამიტომ აქ საუბარი საერთოდ კითხვის ნიშანი იყოს, არ იყოს, საერთოდ არ შეიძლება არსებობდეს. ეს პირდაპირ არჩევნების ლეგიტიმურობის საკითხია. მეორე, ეს არის ძალიან კარგი შედარება გააკეთე ერთ-ერთ ჩარტვაში ერთმა მოქალაქემ, საქართველოს მოქალაქემ ემიგრაციიდან. ხელისუფლება იძახის, რომ ნუ იქ საკონსულები არის და მივიდნენ მისცენ ხმა. აი ხა ეს არის დაახლოებით იგივე სიტუაცია, რომ საქართველოს სადაც წარდება არჩევნები, ხელისუფლებამ თქვა, რომ თბილისში გახსნილი არის საარჩევნო უბანი და მოგზანდით და მიიღეთ მონაწილეობა. ზოგ შემთხვევაში მანძილი კიდევ უფრო დიდია. Anu, ის რო შენ ამბობ, რომ სადღაც გახსნილია, ეს არ არის საარჩევნო ხმის უზრუნველყოფა. საარჩევნო ხმის უზრუნველყოფა, არჩევნებში მონაწილეობის უზრუნველყოფა ნიშნავს მისი გონივრულ მანძილზე, გონივრული რაოდენობის და ეს რაოდენობა განსაზღვრულია, ეს არის 50-დან 3000-მდე, შენ ტექნიკურად ეს გააკეთო. Ეხა ეს ნიშნულობას, ეხა როგორ უნდა ვაიძულოთ? ეხა თქვენ ალბათ წარმოგიდგენიათ, რომ ჩვენ ერთი წამი ხელისუფლების ან კეთილგონიერებაზე, ან კონსტიტუციის პატივისცემაზე ეს გათვლა არ ქონია. ბუნებრივია, ყველა ის წინააღმდეგობა, რაც მათი მხრიდან წამოვიდა და ჩვენ ჰქონდა ძალიან კარგად გააზრებული. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი უკვე რაც მოხდა, რამაც ხელისუფლება აიძულა, რომ კომენტარები დაიწყოს უკვე ამ თემაზე, თავი იმართლოს და მათ შორის ურთიერთგამომრიცხავი კომენტარები ჩვენ დღეს გამოვა ნაკლებ სოციალურ მედიაში, მაგალითად ცესკოს თავმჯდომარის განცხადება, რომელიც ამბობს, რომ დიახ, ადასტურებს, რომ ეს ვალდებულება არის შესასრულებელი და მზად არიან, რომ არჩევნები ჩატარდეს და გახსნან უბნები, და მერე დინარაძის განცხადება, რომელიც ამბობს, რომ არა. Ანუ თავად ისინი იბლანდებიან უკვე, რამ აიძულა ეს? აიძულა იმან, რომ არის სრული და მყარი კონსენსუსი, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, გულისხმობ ჩვენ პარტნიორებში, ქვეყნის შიგნით გულისხმობ პოლიტიკურ სფერს, საზოგადოებას, აბსოლუტურად ყველა მყარი კონსენსუსი, რომ ეს ასე უნდა იყოს. Და ჩვენ გვინახავს პრეცედენტი, შემთხვევები, როდესაც არის ძალიან კონკრეტული მყარი ერთიანი გზავნილი და ერთიანი პოზიცია, მაშინ შედეგი ხელისუფლებასთან ყოველთვის არის მიღწეული. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ ვიცი ისმის თუ არა ხმა. ისმის, განაგძეთ. Да, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პირველ ეტაპზე, ახლა ჩვენ ამ ეტაპზე, ახლა ზურა სიტყვის უფრო დეტალურად იქ არის. 76 ქალაქში უკვე გროვდება წერილები, რაც არის აუცილებელი პროცედურა, ის რომ ეს უბნები გაიქცათ. 76 ქალაქში 50-იან კაციანი ხელმოწერები გროვდება, უკვე რამხელა რაოდენობა არის ადამიანების აქტიურად ჩართული. Ანუ ეს უკვე არის არა რაღაცა ჩვენი პარტიების რაღაცა პოლიტიკური განცხადება, არამედ ემიგრაცია იბრძვის საკუთარი უფლებებს. თუმცა ჩვენ ყველას გვესმის, რომ გადაწყვეტილება თბილისში მიიღება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მათი წნეხი აქ იგრძნოს ხელისუფლებამ და აი ეს რა მექანიზმით არის შესაძლებელი. ყველა გადაწყვეტილება ქართული, მე რატომ საუბრობ, როგორც კონსენსუსზე, ასევე რაოდენობაზე ხალხის, ვინც უკვე ჩართული ამ პროცესში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ყველა გადაწყვეტილება ქართული ოცნების, რომელიც მათ არაწყობთ და შეგვიძლია ვისაუბროთ რატო არაწყობთ, მიიღება წნეხის ქვეშ. ამ შემთხვევაში წნეხი გვაქვს როგორც ყველა მოთამაშე
თამაშისგან და მათ შორის ჩვენი პარტნიორებისგან და ოპოზიციური სპექტრისგან NGO-ებისგან ასევე წნეხი არის ის რომ უამრავი ადამიანი ამ უფლებას ითხოვს ამ უფლებაზე მუშაობს პარტნიორებთან საუბრობენ არის უამრავი ინიციატივა რომ მაგალითად თავად იპოვონ ადგილი იქ საჩელება ეს ჩატარდეს წერილებს აგზავნიან რეკავენ რეგისტრირდებიან აწუხებენ და მე გარანტია შემიძლია მივცე ხელისუფლებას რომ უნებრივია ჩვენი მხრიდანაც ეს იქნება უწყვეტი პროცესი. შესაბამისად, მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული, ჩვენ ამას მივახცევთ. ერთადერთი საფრთხე არის აქ რა, რომ ჩვენ, აი როგორც არ ვიცი თუ გინდათ პარალელი იყოს ფეხბურთთან, რომ რაღაც მომენტში აღარ გუჯეროდა, რომ რა ვიცი, აი მოვიგებთ, კარგად ვითამაშეთ, მაგრამ გოლი ვერ გავიტანეთ და რაღაცა ესეთი პესიმისტური განწყობა. სინამდვილეში ხელისუფლების განცხადებები, რომ არ გავხსნით, თან რაღაცნაირი აბდაუბდა განცხადებები, იმიტომ რომ ერთი ერთს ამბობს, მეორეს ამბობს, იქ მესამეს არ ქვამ შეურაცხყოფა მიაყენა, სადარბაზოსთან ხო არ გინდა დაგიდგა უბანიო. ეს ყველაფერი გამოწვეულია იქიდან, რომ ჩვენ უნდა მიმართულია იმაზე, რომ ხალხმა ეს წმენდა დაკარგოს და ნუ აზრი არა აქვს, აი არ გახსნიან. აუცილებლად გახსნიან, იმიტომ რომ ეს არის არჩევნების ლეგიტიმურობის საკითხი და მათ უბრალოდ გამართლება არ ექნებათ არც პარტნიორებთან, არც საზოგადოებასთან, რატო უთხრეს უარი ზოგადად 800,000 ადამიანს. კი ბატონო, ელენე, დარჩით ჩვენთან. მე მინდა მაყურებელს ვაჩვენო, რას ამბობდა. მადლობთ, მე მინდა მაყურებელს ვაჩვენო, რას ამბობდა ივანიშვილი კონკრეტულად ემიგრანტებზე ეს 2012 წელს. მე რას ამბობდა 2018 წელს, ასევე ძალიან საინტერესოა 18-ში ან 19-ში და დღეს რას ამბობს ივანიშვილის პოლიტიკური ძალა, მაგალითად ხუნდაძე, სხვებიც ასევე, რომლებიც საერთოდ არა თუ ამ საკითხში, არამედ არ აღიარებენ ემიგრაციის პრობლემას, იმას რის გამოც აქედან მოქალაქეები გარბიან. საზღვარგარეთ, აი ხუნდაძეს მოუსმინოთ ჯერ. პრობიან გაძლიერდება და დაიწყება შემოდინება ჩვენი ემიგრანტების. ჩვენ დაგვრჩა ბოლო იმედი და ბოლო წლები. 1-2 წელიწადში და რამდენიმე წელიწადში, სულ 4-6 წელიწადში ბოლომდე არც ერთი ემიგრანტი საზღვარგარეთ, ვისაც რა თქმა უნდა იქ მეცნიერული მუშაობა ან პროფესიონალური მუშაობა არ გააჩნია ისეთი საქმიანობა, რომ აუცილებელია ურთიერთობა და ეს ურთიერთობა უნდა გაგრძელდეს მომავალშიც. ჩვენ რაც შეიძლება სწრაფად, სანამ კიდევ დრო არ დაგვიკარგავს, უნდა დაიბრუნოთ ჩვენი თანამოქალაქეები. შევავსოთ ის დეფიციტი, რაც ევროპელებს აქვთ სამუშაო ადგილები, აგლეთ სამუშაო ძალა. ჩვენ არ აგვაქვს სამუშაო ადგილები, ეს არის ჩვენი ძირითადი პრობლემა. ლეგალურად გადავამზადებთ პროფესიებს აქ, ჩვენ სასწავლებლებში, უფასოდ და აი რაც ჭირდებათ ზუსტად, მინიმალური ენაც 2-3 თვეში და მივავლენთ სამუშაოდ. ჩემი ოჯახის წევრიც არის სასული და ძალიან ბევრი ჩემი მეზობელიც და მეგობარიც, მაგრამ მაშინ ამაზე არავინ არ საუბრობდა და დღეს ყველა ტელევიზიაში, ყველა საინფორმაციოში, მით უმეტეს ოპოზიციურში ყოველ 5 წუთში ერთხელ ერთი და იგივე ინფორმაცია წერილებს, რომ მოქალაქეები ქონდა გარბიან. თუ გარბიან, მაშინ თბილისში რატომ ამ ხელსაცობი?